თავის განცხადების დაწერიან მერიაში მოსვლიან მიან. ხოდა ამას გეუბნებით ხო? სერიოზულად გეუბნებით. იყო ძველი და გააგრძელა ახალში. ბევრი ჩვენ კონსულტაცია გავიაროთ. სად მოვიდეთ თქვენთან? კი ბატონო, ეს აუცილებლად. ოღონდაც ვიღაცამ გზა გვასწავლოს. ჩვენ ვიმყოფებით მახათის მთაზე არსებულ დასახლებაში, რომელშიც განთავსებული არის 4 კორპუსი, თავდაცვის სამინისტროს ბალანსზე არსებული 4 კორპუსი, რომელშიც მაცხოვრებელი ადამიანებიც პირველ რიგში თავის პრობლემას წარმოაჩენენ საბინაო კომუნალური თვალსაზრისით და აცხადებენ, რომ ეს ბინები მათ მართლზომიერ მფლობელობაში არ იმყოფება, მიუხედავად იმისა, რომ 20-25 წლის განმავლობაში ისინი ფლობენ აღნიშნულ ფართებს და ისინი ითხოვენ ამ ფართების დაკანონებას. და ჩვენ ვპირდებით იმ შემთხვევაში თუ კი ბურჯანაძე ერთიანი ოპოზიცია მოვა ადგილობრივ ხელისუფლებაში და იმ შემთხვევაში თუ კი თბილისის მერობის კანდიდატს თქვენს მონამორჩილს მოგცემენ ხმებს, ამ შემთხვევაში ჩვენი პირველი ამოცანა იქნება ცენტრალურ ხელისუფლებასთან, აღმასრულებელ ხელისუფლებასთან და თავდაცვის სამინისტროსთან ვაწარმოოთ სამართლებრივი ხასიათის დიალოგი, ვინაიდან ამ ადამიანებს სამართალ მემკვიდრეობიდან გამომდინარე ეკუთვნით ამ ფართების დაკანონება. რადგან 93 წელს, როდესაც რუსული არმიის საჯარისო ნაწილები ბოლომდე იქნა უკვე შეცვლილი და ესენი გადავიდა მთელი ეს შენობა ნაგებობები გადავიდა თავდაცვის სამინისტროს ბალანსზე და თავდაცვის სამინისტრო უწყებამ გასცა დროებითი ნებართვები აქ ცხოვრებისა, დღეს 20-25 წლის ცხოვრების შემდგომ ამ ადამიანებს ეკუთვნით ფაქტობრივი ფლობიდან გამომდინარე მართლზომიერ მფლობელობაში ამ ფართების გადატანა. და ჩვენ სამართლებრივ კონსულტაციასთან ერთად პირდებით პოლიტიკურ თანადგომას და ამ საკითხის ბოლომდე მიყვანას არჩევნების დასრულების თანხმობა.